სამ წლის ვიყავი, როგორც ნუ მშობლებმა მისცეს. Ну, რაღაც კედლებზე ხატავდი რა. ნუ ეხა მე არ მახსოვს ეხა, რა თქმა უნდა, მაგრამ. Мере იყო უკვე მაგის მერე სკოლაში, ну, როგორც ყველა ბავში დაყავდათ, ხო ხტები რომ? Რაღაც ცეკვა, ხატვა, რაღაც ყველა. Მშობელს დაყავდა 1000 სკოლები იყო და ну, ხატვაზე რა და. Ну, მე ხატავდი ხოლმე რა, ну, ჩემ პონჩი რაღაცებს მაიმუნობდი და რაღაც პონჩი ჩემმა რო ნახეს რომ სისტემატიურად ხატავ რაღაცებს, ну, ესე არ ადგნენ და არ წავიდნენ, რაღაც პირდაპირ არ წამიყვანეს რა. Ხო და რაღაც ახლობელი მეგობარი რაღაც ოჯახის ერთ-ერთი მხატვარი იყო ეს ტიპი და იქ რაღაც მიმიყვანეს რა ჩემი რაღაც კეჩებით რა. Მე უკვე რაღაცებს სკოლაში ნუ ჩაულებრივად ხატავდი და თან რაც მახსენდება ერთი მაგ არის რომ ანუ ხატავდი მხოლოდ მაშინ როცა მქონდა სიცხე რა ანუ გაციებული რო ვიყავი ან რაღაცა სახში რო წვებოდი ხოლმე მარტო მაშინ ხატავდი რა დანჩენი ნუ რაღაც ჩაულებრივად რა ანუ არ ვაკეთებდი არაფერს ანუ არ ხატავდი რა ხო და ნუ მე ისე ხდება რომ როდესაც დავამთავრე უკვე სკოლა რაღაც როგორც ყოველთვის ყველგან ხდება რომ რაღაც ოჯახი რო წვიტავს ხა რომ რაღაცა ჩააბაროს თუ რაღაცა ნუ აბარებინებენ ეკონომიკას რა ხო და ნუ ისე მოხდა რომ ნუ არა მეთქი რა ეკონომიური ხა აზი არა ვარ რა ნუ გავსია ნატონ გადაწყვიტოს ნუ ალბათ мама ჩემი ეკონომისტი და მაკონჩი ნუ რაღაცა მოდი რა შულს რაღაც ეკონომიური ის მიცეთ რა განახლება ნუ როგორც იქნა მე ისე მოხდა რომ ეკონომიკური არ ჩავაბარე და ჩაობარი არქიტექტურაზე რა. იმუშავე 2 წელი არქიტექტურაში, ну, არაფერი სერიოზული და მე უკვე აი რეალურად უკვე ჩემი ამ გამლი პერიოდის დაფიქსირება იწყება 2011 წლიდან, როდესაც უკვე თქვათ ეს ჩემი ეს გამოცდილება თუ შეიძლება დავარქოთ ამ რაღაცა თქვათ ეს რაც ვისწავლე და რაც ავიღე, აი ამ ყველაფრის უკვე დაფიქსირება წავიდა 2011 წელს და მაგედან დაიწყო ასე თქვათ ჩემი ან სერიოზული დამოკიდებულება ფატრობის მიმართ. ზებრა მაგ ესეთი ნახატი ასანთის კოლოფებზე რო არის ლოგო. ხა ალბათ ყველა მიცის ეს არ ხია, ყველა შეიძლება სახში თქვი, ხო და მაკედან დაიწყო, ასე ვთქვათ, დაიბადა ფალსიფიკაცია რა. ანუ იმიჯების გაყალბება რა, უკვე წავიდა აქ ლაპარაკი, ვთქვათ, რაღაცა კუთხით ავტორის სიკტილზეც რა. ერთ-ერთი მთავარი ალბათ ის არის, რომ ანუ ეხა ჩემ მეგობრები რა, ვინც აი ერთად ხა რაღაცებს ვაკეთებთ, ну კონკრეტულად ისინი არ არიან თქვა ფატრები, მაგრამ ავტომატურად ფატრები არიან და ну აი ამ ლაპარაკებმა, საუბრებმა რაღაცა სრულყოფილი სახე მიიღო რა, რომ ეს მომხდარიყო რა. ძალიან დიდი როლი ითამაშეს ამაში ჩემ მეგობრებმა რა, ჩემ და ყოველდღიური შეხება ვისთანაც მაგ და ვისთანაც რაღაცებს ვაკეთებს უშირად რა. ეს ფატრობასაც ცდება და ასე შემდეგ რა. და ну აი ამ პროცესში რაღაცა თავისით მოვიდა ეს რა, ეს მომენტი დადგა დაფიქსირების და გადავედი უკვე სხვა ფაზაში და სხვა მხატვრობასთან რა. ინტერნეტში ფიქსეში შემთხვევით რაღაც ან სკროლის დროს ან გუგლში ყოფნის დროს რაღაცა ინფორმაციას რო ვეძებ, რაღაცა შემთხვევით ეს მე გულისხმობ პირველი ეტაპები, აი პირველი ვიდეო რაც მაქვს ფალსიფიკაცია. ან შემთხვევით უცბად აი რაღაცა სტავაწყები, save-ს გავუკეთებ, მე იმის გადამოთ პროგრამაში. მე ამ ყველაფერს ვაგებ, ანუ ერთ-ერთი იქ თქვათ რაფერიც არის ის გადმომაკ, თავის კონტურები ან ყველაფერი ერთ-ერთი ხდება იმის paste-ი რა. და შემდეგ უკვე გადადის ტილოზე რა. ანუ აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ანუ ერთგვარი თქვათ ყველაფერს თავის ენა გააჩნია რა. და ამ ენების თამაშს ვაკეთებ, ესე რომ თქვათ, ანუ კომპიუტერული ენა ფერწერაში რა.